ადამიანი, რომელიც დაადგინეს თქვათ ხელისუფლად. ცუდი ცხოვრების წესით ცხოვრობს. მარტო თავის თავზე ფიქრობს და თავის გარემოცვაზე როგორ გაერთოვნ. თუ ის ადამიანი ქვეყნის ტერიტორიის დიდ ნაწილს კარგავს, თქვათ, ის ხელისუფალი. თუ ის ხელისუფალი ტრადიციებს ებრძვის და უწესობისკენ თუ მოუწოდებს ადამიანებს. თუ ის ხელისუფალი თავის ერს შეებრძოლება, ზოგს დახოცავს, ზოგს საპატიმროებში აპატიებს და ჩაყრის. ოჯახებიდან თუ თავის გარემოცვას პატიოსან ცოლშვილს გაარეკინებს და საეჭვო ყოფაქცევის ადამიანებს შერთავს. განა ასეთი ხელისუფლების მაგალითზე ვერ მივხვდებით, როგორ განაბნია ის, რაც მისცა ღმერთმა. ამიტომ დაუდგება ის დრო, რომ ვინც ირგვლივ ყავდა, ისინიც აღარ მიიღებენ. და ღორების საჭმელიც კი მასაც კი მოენატრება, რაც არ უნდა მქონება ქონდეს დაგროვილი თავისი ხალხის ხარჯზე. მაგრამ უფალი მოწყალია და თუ მას უდიდესი სინანული ექნება, თუ ის მოიქცევა და მიხვდება, რომ განაბნია ყოველივე და მობრუნდება, მას ღმერთი ხელს არ აკრავს.